მოგესალმებით ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ჩერნოვცკის ფონდმა მაკდონალდსთან ერთად 30 ბავშვს რუსთავიდან გარდაბნიდან და მცხეთიდან უმასპინძლა და ეს კი ძალიან მაგარი დღესასწაული აჩუქა ბავშვებთან ერთად მშობლებმაც და ფონდის თანამშრომლებმაც ძალიან მოგეთხოვეთ და გავერთეთ ხოპანკი ვიდეო ხალიაც ყველა შეიძლება მომეწონა ძალიან კაია. მე პირველად ხარ. აკ მაგარია მაკდონალდსი. ძალიან მეყვარხარ. ძალიან მომეწონა. ჰამბურგერი მაგარია. მაგარია. დიდი მადლობა მაკდონალდს ასე არაჩვეულებრივი დღესასწაულის მოწყობისთვის სიტეფის კეთება ძნელი არ არის. ეს პატარები დავახაროთ.